მოგესალმებით, დღეს გვექნება ძალიან საინტერესო თემა განსახილველი, მზის ელექტროსადგური და მაინინგი. ეს არის მაინინგის მოწყობილობა და მე მოგიყვები თუ რატომ დავაყენე ის. ბოლო თვეებში ჩემმა მზის ელექტროსადგურმა გამოიმუშავა ძალიან ბევრი ენერგია, დაახლოებით 1000-მდე კილოვატი მე მქონდა პლუს ბალანსში. Da, შესაბამისად ფიქრობდი რა მომეხერხებინა 1000 კილოვატისათვის. Როგორც ვიცით, მე შემიძლია ის მივყიდო, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს თელას. Ამისათვის მე მივიღებ 1011 კილოვატზე, დაახლოებით 11.57 უფრო ზუსტი რომ იყო. Შესაბამისად ვიფიქრე რომ ეკონომიკურად ეს არ მაწყობდა, ამიტომ დავიწყე ფიქრი იმაზე თუ რა შეიძლებოდა გამომენახა ისეთი საშუალება, რომლითაც ამ კილოვატებს მოვიხმარდი უფრო უკეთესად ეკონომიკური თვალსაზრისით. შევიძინე მაინინგის მოწყობილობა. მათთვის, ვინც არ იცის თუ რა არის მაინინგი, ეს ძლაური კომპიუტერი გამოიმუშავებს კრიპტოვალუტებს. ანუ კრიპტოვალუტები ჩვენთვის ცნობილია ბიტკოინი, თუმცა ბიტკოინის გარდა არსებობს ასევე სხვა კრიპტოვალუტები, ეთერიუმი და ასე შემდეგ არ ჩამოთვლი. ეს მანქანა, ასე ვთქვათ, კომპიუტერი მონაწილეობას იღებს კრიპტოვალუტების ტრანზაქციებში და შესაბამისად მე ვიღებ აქედან საკომისიოს, ანუ თანხას, რომელიც მე რიცხება ჩემს ელექტრონულ საფულეში. ეს კომპიუტერი შედგება ვიდეო ბარათებისგან, ანუ თქვენ უყურებთ აქ 7 ვიდეო ბარათს. ეს ვიდეო ბარათები მონაწილეობას იღებენ ალგორითმების გამოთვლაში, ანუ კრიპტოვალუტების დამზადებას, გადაისვას, სხვადასხვა ტრანზაქციებს სჭირდება ალგორითმების დაანგარიშება და შესაბამისად სჭირდება მძლავრი მანქანები, ანუ მძლავრი ვიდეო ბარათები, რომლებიც ამ ალგორითმებს სწრაფად ამოხსნიან. ვინაიდან ეს კომპიუტერი არის მძლავრი კომპიუტერი 7 ვიდეო ბარათით, მოიხმარს ძალიან დიდ ენერგიას, ანუ ელექტროენერგიას. კონკრეტულად თუ გადავიყვანთ ამას ციფრებში, დღეში მას სჭირდება 26 კილოვატამდე, ანუ დაახლოებით 5 ლარის ელექტროენერგია. ამ კომპიუტერის აწყობაში დამეხმარა მე კომპიუტერული სერვისების კომპანია FFT. მათ დააკონფიგურირეს ეს კომპიუტერი მოწყობილობა და დღემდე უძლებ მას ხარდაჭერას პროგრამული უზრუნველყოფის კუთხით. მათ ვისაც აქვს მაინინგის მოწყობილობა, ხშირად მეკითხებიან ხოლმე, ანუ რამდენად ღირს მზის ელექტროსადგურის დაყენება, რომ მათ ეს მაინინგის მოწყობილობა ამუშავონ ხოლმე მზის ელექტროსადგურის მიერ გამომუშავებულ ელექტროენერგიაზე. ჩემ შემთხვევაში ეს ინვესტიცია გამართლებული იყო, ვინაიდან მე უკვე მქონდა მზის ელექტროსადგური და შევიძინე ეს მოწყობილობა. ხოლო თუ ჩვენ ვისაუბრებთ იმ კუთხით, რომ გვაქვს ეს მოწყობილობა და უნდა შევიძინოთ მზის ელექტროსადგური, ანუ უნდა გამახორცილოთ ინვესტირება მზის ელექტროსადგურში, ეს ინვესტიცია უკვე შეიცავს რისკებს იმის გამო, რომ მზის ელექტროსადგური არის გრძელვადიანი ინვესტიცია, ხოლო მაინინგი და კრიპტოვალუტები ვიცით, რომ არასტაბილურია და არაპროგნოზირებადია ამასთანავე. ვინაიდან არავინ იცის მომავალში თუ რა ბედი ეწევა მაინინგს, ანუ იქნება თუ არა მაინინგი საჭირო და ამასთანავე რა სახით იარსებებს კრიპტოვალუტები. ამიტომ, როდესაც მე მომართავენ ამის თაობაზე, ყოველთვის ვეუბნები, რომ კარგია თავისთავად რომ დავაყენოთ მზის ელექტროსადგური, თუმცა ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის რისკი, რომ მომავალში თუ აღარ იქნება მაინინგი საჭირო, ან თუნდაც მაგალითად ეს ვიდეო კარტები უძველდება, რა უნდა უყოთ იმ ჭარბ ელექტროენერგიას, რომელსაც ჩვენი მზის ელექტროსადგური მოგცემს. ჩემი რჩევა იქნებოდა, რომ სანამ გადაწყვეტილებას მიიღებთ მაინინგში ინვესტიციასთან დაკავშირებით, ან მზის ელექტროსადგურში ინვესტიციასთან დაკავშირებით, რომელიც უნდა მოემსახუროს მაინინგს, კარგად დაფიქრდეთ და კალკულაცია გააკეთოთ. ასევე კარგად აწონდაწონოთ ის რისკები, რომელიც ამ ბიზნესს ახლავს დღის მდგომარეობით. და მხოლოდ ამის შემდგომ განახორციელოთ ინვესტიცია. დღეისათვის სულ ეს იყო. ისურვებთ წარმატებულ სამუშაო კვირას. თუ რაიმე კითხვა გექნებათ, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში და კი პასუხებიც ამოვიღოთ.